აგრარული უნივერსიტეტის რექტორის შემდეგ მთავარ პროკურატურაში თავისუფალი უნივერსიტეტის დამფუძნებელი კახა ბენდუქიძე დაიბარეს. უწყება ბენდუქიძეს საგამოძიებო ნაწილის განსაკუთრებით მძიმე საქმეთა გამომძიებლისგან დავით თევზაძისგან დღეს საღამოს მიუვიდა, რომლის მიხედვითაც იგი პროკურატურაში 18 მარტს 11 საათზე უნდა გამოცხადდეს. აგრარული უნივერსიტეტის რექტორს ლაშა გოცილიძეს კი მთავარ პროკურატურაში მოწმის სტატუსით გვიან ღამემდე კითხავდნენ. გამოძიება 2011 წლის ფაქტზეა დაწყებული. საგამოძიებო ორგანოები სახელმწიფო ქონების გაფლანგვის შესახებ მიუთითებენ, თუმცა აგრარული უნივერსიტეტის რექტორის მტკიცებით კანონის ყველა პროცედურა ზედმიწევნით არის დაცული. უნივერსიტეტის ქონების შესაძენად 2011 წელს 5.200.000 დოლარია გადახდილი, რასაც თან ინვესტიციების დაბანდების ვალდებულება ერთვოდა. მიუხედავად იმისა, რომ უნივერსიტეტის ინფრასტრუქტურისთვის 8 მილიონი ლარის დახარჯვა იყო გათვალისწინებული, სამი დამოუკიდებელი აუდიტორული დასკვნის თანახმად, აგრარული უნივერსიტეტის განვითარებისთვის 11.200.000 ლარია დახარჯული. დაპირ მიყიდვის ნებისმიერი მიყიდვა სიმბოლური ფასია, ნუ ბუნებრივია 5.200.000 დოლარი სიმბოლური ფასი შეიძლება ჩაითვალოს, მაგრამ მაინც ეს არის ის ფასი, რომლის უკან დგას სიამდვილეში სხვა მიზანი, ამ შემთხვევაში ინვესტიციების განხორციელების ვალდებულება და ამ შემთხვევაში ზოგადად აგრარული განათლების ფეხზე წამოყენება, ინვესტირება არ გაჩერებულა და ინვესტირება გრძელდება. ყველა ინფორმაცია, რომელიც ეხება უნივერსიტეტის პრივატიზაციას, იმ ინვესტიციებს, რომელიც განხორციელდა და გაჩანაგებული სასოფლო გადაიქცა თანამედროვე აგრარულ უნივერსიტეტად, ეს ყველა დოკუმენტი მათ აქვთ და ფიქრობ, რომ დაკითხვას ფორმალური ხასიათი აქვს. აგრუნის სტუდენტებისა და პროფესორების ნაწილი რექტორის მხარდასაჭერად მთავარი პროკურატურის შენობასთან შეიკრიბა. ყველანი ერთად დავდგებით, როგორც შარშან ვიცავდით უნივერსიტეტს და ისევ დავიცავ წელსაც, იმიტომ რომ უსამართლო ბრძოლა. ახლა ყველა წარმატებული რაც ხდება ჩვენ ქვეყანაში, მაინდამაინც იქ უნდა მოხდეს ისე, რომ იქ შეფერხდეს წინშლა. აგრარული უნივერსიტეტის ქონების კომერციულად გამოყენება შეუძლებელია. მისგან მიღებული შემოსავალი მხოლოდ აგრარული განათლებისთვის არის განკუთვნილი. მისი სხვა სახით გაცემა კანონმდებლობით შეუძლებელია. ვალდებულების ზედმიწევნით შესრულების დამადასტურებელი აუდიტორული დასკვნები უნივერსიტეტმა სამინისტროში წარადგინა, მაგრამ უნივერსიტეტს საინვესტიციო ვალდებულების შესრულების დადასტურების შესახებ დოკუმენტი არ მიუღია. ნაცვლად ამისა უცებ ეს საქმე წამოტივტივდა ისევე და ფინანსურმა საგამოძიებო დეპარტამენტმა გამოითხოვა აგრარულ უნივერსიტეტთან არამხოლოდ ის დოკუმენტაცია, რომელიც ფორმალურად საქმეს ეხება, ანუ ისინი თითქოს დაიძიებენ 2011 წლამდე მომხდარ მოვლენებს, არამედ გამოითხოვა ძირითადად ის დოკუმენტაცია, რაც ეხება 2012-2013 წლებს, ანუ როდესაც ჩვენ ვახორცელებთ ინვესტიციებს. ანუ როგორც ჩანს, სათავრობას არ სურს დაადასტუროს ის ფაქტი, რომ ჩვენ საინვესტიციო ვალდებულებები შევასრულეთ კეთილს ინდისიერად. მე ვარაუდობ, რომ ეს მთლიანობაში ეს პროცესები მიმართულია კახა ბენდუქიძის, როგორც მისი პერსონის წინააღმდეგ. საპარლამენტო უმრავლესობა საგამოძიებო ორგანოების ქმედებებში პოლიტიკურ მოტივებს გამორიცხავს. საწინააღმდეგოს ამტკიცებენ ნაციონალურ მოძრაობაში. კახა ბენდუქიძე არის ბუნებრივია თვითონ იყო შემოქმედი იმ რეფორმებისა, რაც ტარდებოდა და არის იმ 9 წლის მხარდამჭერი. შესაბამისად არის ძალიან თან ინტელექტუალი, გარკვეული ფინანსური რესურსის მქონე, შესაბამისად ივანიშვილი და ღარიბაშვილი მას აღიქვავენ როგორც მტერი. შეიძლება ზეწოლის ფორმატ ჩაითვალოს ის, რომ შენ გიბარებენ სამართალდამცავ ორგანოებში, მაგრამ რომ ასართუთ არ დაგიბარონ სამართალდამცავ ორგანოებში, მართლმსაჯულების განხორციელება რომ უნდა მოხდეს. კითხვები არის, რომელიც აქვს საზოგადოებას, მაქვს მე, მაგრამ მე ამ კითხვებს თუ დაუშვა კახა ბენდუქიძეს ან მისი უნივერსიტეტის ადმინისტრაციას, მე ისინი პასუხს არ გამცემ. აი, ვიზნსაც შეუძლია ამ კითხვებზე პასუხი მიიღოს, იმან უნდა დაუშვას ეს შეკითხვები, რატომ უნდა ჩაითვალოს ეს ზეწოლად. გოცირიძის მთავარ პროკურატურაში დაბარებას წინ აგრუნის ავტორიზაციის ჩამორთმევასთან დაკავშირებული მოვლენები უძღოდა. 2013 წლის 3 იანვარს აგრარულ უნივერსიტეტში განათლების სამინისტროს მონიტორინგის სამსახური შევიდა. მათ უნივერსიტეტის საქმიანობის შესწავლა მაშინ დაიწყეს, როდესაც უნივერსიტეტში არ დატეგები იყო. წარმოუდგენელია შეფასო სასწავლო პროცესი იმ დროს, როცა სწავლა არ მიდის, ხო? ელონური მიზეზების მოგონებით რაღაც დასკვნა დაიდო, რომ მაგალითად ბიბლიოთეკაში PDF ფაილების მიღება ჩაბარების აქტები არ არსებობს. აგრარული უნივერსიტეტისთვის ავტორიზაციის ჩამორთმევას სტუდენტებისა და საზოგადოების პროტესტი მოყვა. სტუდენტები მაშინდელ განათლების მინისტრ გიორგი მარგველაშვილს დაუპირისპირდნენ, რის შემდეგაც მალევე აგრარულ უნივერსიტეტს ავტორიზაცია აღუდგინეს.
გოცილიცის ვარაუდით, თუ ავტორიზაციის ჩამორთმევა წარმატებით გამოვიდოდა, სისხლის სამართლებრივი გამოძიების დაწყება მაშინვე იგეგმებოდა. თუმცა მოვლენების განსხვავებული სცენარით განვითარებამ გეგმების გადახედვა გამოიწვია. Თუ ეს ავტორიზაციის ჩამორთმევა წარმატებით გამოვიდოდათ, დაგეგმილი იყო შემდგომ მისი გადაზდა სისხლის სამართლის საქმეში. ვინაიდან ავტორიზაცია დაგვიბრუნეს, ანუ ისაც უკანონო ჩამოგვარდეს, ის დავიბრუნეთ, როგორც ჩანს სისხლის სამართლის საქმე ცოტა ხანი თავზე შემოვიდა. მთავრობა მეტყობა გადაწყდა, რომ ეს ხლ არის კარგი დრო, კარგი მომენტი შემოტევის მეორე დაღლისათვის და სისხლის სამართლის საქმე განახლდა. მომავალი ინჟინერი. აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტები თავიანთი სასწავლებლის დასაცავად მეორე საპროტესტო ტალღის დასაწყებად ემზადებიან. Ну, что я хочу? Чем с мамой?